希望算个个当，全希望算个个当，都给他在一个浪漫的黑比全你是在一个当，爱人家什么突然给他们当着他们比在一个当。ეს არის ერთგვარი კერა და პირდაპირ ნიშნობი ძალიან დიდი мотиваცია მომღერლებისთვის, შემსრულებლებისთვის, კომპოზიტორებისთვის, რომ ვაკეთოთ უფრო ბევრი, უფრო ხარისხიანი და ერთგვარად დაფასდეს ჩვენი ნაშრომი. აი ამისთვის არის ყველაზე მნიშვნელოვანი ოქროს ტალღა. და ყველაზე კარგი ის არის, რომ მართლა კარგად არის ორგანიზებული და სასიამოვნოა თუნდაც ამბენი კოლეგის ნახვა, ერთმანეთთან რომ ვიკრიბებით, ესე გამოდის ხოლმე. ყოველ წელს უკვე სასიამოვნოა ეს მომენტი და როცა შენი სიმღერაა წარდგენილი რაღაც ერთგვარი სიამაყის გრძნობა არის ყოველთვის. კალაქში გაგუწვიმდა, შენივე ქუჩაზე გაგუწვიმდა. წარდგენილი ყოველ წელს ვიყავი, მაგრამ მოგებული მაქვს ორჯერ ფორსტები კი. ფორტუნა პლუსის რჩეული არტისტი და წლის ყველაზე პოპულარული კლიპი დამსინათი. ლევანდელზე არის რამოდენიმე სიმღერა ჩემი წარდგენილი, ერთი არის ირაკლი ფირცხალავასთან თოვლი მოსულა, რომელიც გავარემეიქეთ. ასევე არის სიყვარულს ვერ გაგატან. აი ამ სიმღერის ყველაზე დიდი იმედი მაქვს, ნუ გამომდინარე იქიდან, რომ მილიონზე მეტი ნახვა აქვს, ბევრი ადამიანის საყვარელი სიმღერა აღმოჩნდა და სხვათაშორის მინდა რომ მოვიგო ნომინაციაში ხალხის რჩეული. აქედან გამომდინარე ჩემი მსმენელის იმედი მაქვს და მოუწოდებ ხოლმე რომ გადავიდნენ ლინკზე და აირჩიონ როგორც ის ინტერნეტით ხდება აქ მის მიცემა. ყოველ დღე ვფიქრობ ახალ ტრეკზე. ეხლა ვმუშაობ ალბომზე, რომელიც გამოვა ზაფხულში, ერთმა 15, იმიტომ რომ 15 წელია რაც რეპში ვარ. ამდენი ხანი გავიდა კი და 15 წელს ვიყავი ხოთაშორის რომ დავიწყე. ეს საქმიანობა და ერთმა 15 შევა 15 სიმღერა ამ თემაზე ვმუშაობ. კიდევ ერთხელ ვაგრძელებ იმ დიდ პროექტზე მუშაობას, რასაც ქვია ბენთან ერთად პროგრამა. თითქმის გავედით ბოლოსში, ანუ ცოცხალი ბენდი ავიყვანე და მათ ერთად გავაკეთებ კონცერტებსაც. ყოველთვის მქონდა ხოლმე იმის აი დეფიციტი და მშურდა აი მომღერლების, რომ აი ყოველთვის ბენთან ერთად რომ მღეროდნენ ხოლმე და 1-2 ჯერ მქონდა შეხება ბენთან, როცა მომიწია გარეთვა და იმდენად მაგარი ფილინგი შეგრძნება იყო, რომ მინდოდა რომ ყოველდღე ყოველთვის ცოცხალი ბენდი და იქნება პრეზიდენტი პირველი, იმიტომ რომ საქართველოსში ანუ რეპერი ბენდთან ერთად პროგრამით არ ყოფილა და ვაპირებ ჩემი სიმღერები, ცნობილი ჰიტები რაც მაქვს, იმის გაკეთებას ბენდთან ერთად და ახალი სიმღერების გაკეთებასაც. ანუ ორი არჩევანი მექნება აი კონცერტზე, სანამ გავალ მაგალითად ვეტყვი რომ ან სოლოს საღამო იქნება ან ბენდთან ერთად. DJ-ის ყავს სემპლინგს აკეთებს და კი, აი ძალიან ისე ვუძგებით რა და დაახლოებით ალბათ უკვე ერთ თვეში დრიანაც დადიქნება პროგრამა. კრიტიკას ალბათ უკავია მთავარი როლი ჩემ შემოქმედებაში. იქიდან გამომდინარე, არა როცა ამ ბევრი კრიტიკა მოდის, უბრალოდ იმდენად მე როცა ვიწყებდი მოღვაწეობას ბჭყალებში რო თქო, ხო? მაშინ უფრო არაპოპულარული იყო რეპი. ხდები როგორ ჟანრობრივად და ასე რომ ბევრი ქარცეცხლი გავიარეთ ეს კრიტიკის ქარცეცხლი და სულ ვიძახი რომ აი ხო მოსკოვშიც მიცხორია, ამერიკაშიც, ევროპაშიც ყოფილვარ და აი გრძნობ რომ აი ქართული ხალხი არის ყველაზე კრიტიკული და თუ მათ შეაყვარე თავი ალბათ ყველა შეაყვარებს თავს. შენ წამოდი და ჩვენ თვითონ გავყვალოთ ხზე, იქნებდავი ვიცხო ძველი პრობლემე, მალე თორემ სადაც დაშრებიან ზღვე. იზევ თუთის ხესთან გელოდები. გულწრფელად ვიძახი, არასო არ გამჩენია სურვილი, რომ აი თუნდაც fake account-ი მქონოდა და მქონია კიდევაც fake account-ი, კან არ მქონია, მაგრამ იმისთვის არა, რომ ვიღაცა გამელანძღა ან რაღაც. შეიძლება რაღაც შენი პოზიცია დააფიქსირო, მაგრამ ცოტა ხანდახან ცდება ხოლმე რა, სულ სხვა, ანუ სულ სხვა მიზანი აქვს რა ადამიანებს. ადვილი იყო რეპერი, ეგ არ ვიცი, ახლა გააჩნია ვირას ეძახის რეპერსა. ადამიანებს შეაყარო თავი შენი შემოქმედებით, სულ სხვა თემაა და ადამიანები გიცნობდნენ, სულ სხვა თემაა და ეხა მე ვფიქრობ, რომ ზრდასრული ადამიანი რომ მაჩერებს ქუჩაში და რომ მეუბნება რომ მასტერ უსმე შენ შემოქმედებას, ეს მართლა დიდი ნაბიჯია, იმიტომ რომ თბილისში და საქართველოში ცოტა სხვანაირი ახალგაზრდები ვართ, ახალგაზრდა თაობაა და იშვიათია. შეიძლება გცნობდეს, მაგრამ არ მოვიდეს და არ გითხრას რომ აი მოდი რა ფოტო გადავიღო სიტყვაზე. მე ეს ყოველთვის მახარებს და ყოველთვის ძალიან უშუალო
ვარ ხოლმე არ ყოფილა მომენტი, რომ აი მე თქვას რომ აურა დროს ეს იყო ან რაღაცა, იმიტომ რომ ძალიან დიდი სტიმულია. ეს არის ალბათ ყველაზე მთავარი სტიმული, რომ არ დაგიმალო იმისა, რომ აქტიურად მუშაობ. ერთი არის, რომ ძალიან მიყვარს ჩემი საქმე და ალბათ არავინ არ მისმენდეს მერტ მარტინას, მაინც ვერს ვიმუშავებდი, მაგრამ ეს არის სტიმული. აი მანქანიდან რომ გამიჩერები, მაგათა შუქნიშანზე რომ გავჩერდები და რომ მე მასტერ გენაცვალეთ მასე. ეს არის ის საწვავი, რომელიც მე უნდა დავწარებში. შენ წამოდი რომ მე აღარ იყოს გვიანი და ჩვენი ფილმი არ იყოს დრამასევდიანი. გპირდები რომ არ იქნები თვალწრემლიანი, ვიცი არ ვარ ანგელოზი ფთიანი. მალე წამოთორე ნელ-ნელა თუ გადავყევი დარდებს. სხვათა შორის გუშინ მუთხარი ჩემ შეყვარებულს, რომ სიო აწი აღარ ვილაპარაკებ პირ ცხოვრებაზე მეთქი და როცა მკითხავენ მეთქი, რომ რა ხდება შენ პირად ცხოვრებაში, ვიტყოდნენ თქვენ რომ აი პირად ცხოვრებაზე მედიასთან აღავსაუბრებ. ასე რომ ბოლოჯერ ექსკლუზიურად გაძლევ კონკრეტულად შენ ამ ინტერვიუს ამ თემაზე. აი მუსიკალურ კლიპში რომ გადავიღებ და გამოვა ჩვენ მე რე იყოს. გულწრფელია ხო და მიუხედავად იმისა რომ სხვადასხვა აზრზე ვართ ხშირად, მაინც NS ესე ქვია, რომელიც დავწერდილი 6 საათზე, ესე მის ფოტოს უყურებდი და ესე წერდი. ესე არ დამიწერია სიმღერა არასდროს, იმიტომ რომ ესე დილი 6 საათზე მუსიკა რო გამომიგზავნა ბიტმეიკერმა, მუდი ბოი არის ქართველი ბიტმეიკერი, ძალიან ნიჭიერი. გამომიგზავნა ამ ბიჭმა და გამევლაპარაკოთ, რომ მეთქი ახლა უნდა დავწერო. დავდექი მიკროფონთან, მე ხო სახლში მაქვს სტუდია ჩემი და დავდექი და ესე იყო, ფოტოს უყურებდი და წერდი ტექსტს. ანუ ერთ სტროფს დავწერდი, მივიდოდი, ჩავწერდი მიკროფონთან. მე კიდე გავაგრძელებდი და ესე სხვა შორს მე ფიქრობ მე ძალიან მომწონს ეს სიმღერა. Mastery NS ესე ჩაწერდა. სხვა შორს ძალიან სევდიანი სიმღერები ხომ მქონდა ხოლმე სიყვარულზე და ხანდახან ძალიან რეალობასთან არ იყო ხოლმე ახლოს, იმიტომ რომ სიმღერისთვის გამილამაზებია და ცოტა დრამაში წამიყვანია სიმღერა რა. მაგას ახლა არ მიწყენ შემსმენელი. მაგრამ მე ისეთ რაღაცები გადაგხვდა მე და ჩემ გოგოს თავს, რომ მე თითქოს ის სიმღერები ყველა ამიხდა. კონკრეტულად ახლა ძალიან პირველში გამომივა, ახლა რო ვთქვა რომ კონკრეტულად მუსიკალური დაჯილდოებისთვის აი მიფიქრია თუ არა, მაგრამ სიმღერას რო წერ ხოლმე სხვათა შორის ხვდები დაახლოებით აი ხალხში ყველაზე ძალიან რა გაჰიტდება. ეგ მაგ ხოლმე კი, აი მაგათად დამსინას რო წევდი მოსკოვში, ზუსტად ვიცოდი რომ ძალიან შორს წავიდო. ამდენად შორს თუ წავიდო და ეგ არ ვიცოდი. სიმართლე გითხრა, მაგრამ კი მაგ ხოლმე ეგეთი ისინი. მაგრამ იმედგაცრუებაც ყოფილა, არ არის ისე რომ ექსპერტი ვიყო, რომ თქვა რომ ეს სიმღერა გაჰიტება და ბოლომდე წინ წავა. ყოფილა მომენტები რომ მითქოს რომ ეს სიმღერა მაგრა წაიღებს და ისე არ წავიდო. მაგრამ ეს არის აიცი რას ვადარებ ხოლმე. ამ ყველაფერს აი ამ რეიტინგის სრულებას თუნდაც შეიძლება დღეს ქონდეს 4 მილიონი, მე მქონდეს 52000 ნახვა ხო სიმღერას. თუ რეიტინგზე ვისაუბრებთ, ამას ვადარებ ხოლმე აი რაღაცნაირად მე ფეხბურთი ძალიან მიყვარს, ძალიან ახლოს არის და ნებისმიერ გრანდ შეიძლება ქონდეს რაღაც მომენტში ჩავარდი. ან ხო ხდები. ეგეთი თემა. ეს არის ხელოვნება, მუსიკა არის ცოცხალი ორგანიზმი, აი სუვიზა ხო. ხანდახან DHM-ს უთქვამს ხოლმე, რომ აი ეს სიმღერა, რა ვიცი, არ არის შენი სტილი, ხო ხდები და მე მეუბნები, რომ იცი რა არის ეს ცოცხალი ორგანიზმია და ხან აი ზუსტად იმ სტილი უნდა გავაკეთო, რომელიც შეიძლება ჩემი სტილი არ იყოს.